რომელი მანქანა შეძლებს გაფუჭებულ ხიდზე გადასვლას? პირველი მანქანა არის Tesla Model 3, ვნახოთ თუ მოახერხებს გაფუჭებულ ხიდზე გადასვლას. ჯერჯერობით კარგად მიდის ჩვენი Tesla და ბიჭო, გადასვლით გადავიდა, მოდი ვაღიაროთ. კარგი იყო. შემდგომი არის Mazda Miata, თქვენ მანამდე არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. მე ეჭვი მეპარება Mazda Miata-ს გადასვლაში. არა, ხო არ გადაო, დაინჯღრა სახე გაძვრა Miata-ს. ეს არის Audi A6 22-იანი, მე როგორც ვიცი, ვნახოთ თუ მოახერხებს ეს მანქანა გადასვლას. არა, არა, გადავარდა. არა, არ გადავარდა. ვაიმე, ეხლა გადავარდება. დავიღუპე, ჯანდაბა, გადავარდა. ვერ მოახერხა გადასვლა. შემდგომი არის 2017-იანი Nissan GT-R Nismo. ეს მანქანა დაკრული არის, რასაც ქვია მიწაზე და შეიძლება შანსი ქონდეს გადასვლის. მთავარია არ გადავარდეს. მთავარია არ გადავარდეს. კი ბატონო, ხიდზე გადავიდა, კარგია. ეს არის ყველასთვის საყვარელი Mark 4 Supra. ვნახოთ ეს მანქანა თუ მოახერხებს გაფუჭებულ ხიდზე გადასვლას. ნუ მოხერხებით მოახერხა. კი ბატონო. შემდგომში რა მანქანა დავტესტოთ?